წყალი არ იყო, გველები იყო ძალიან ბევრი. ასე რომ ვიწევით და მერცხლების ბუდე იყო, ის მერცხლების ჩიტები შეეჭამა გველს გააბერილი და იქ ვეღარ გადიოდა. და მახსოვს მამაჩემა ვილკა მიარჭო ასე და გამოიღო, ერთი ორი მეტრო იქნებოდა დიდი. ძალიან ბევრი გველები იყო, წყალი არ იყო. კაძრიე ლომაძე 80 წლის ახლაში თებერვალში შევსვამდი. მახინჯავში დაიბადე, დაბა მახინჯავში 54 წელში. დედას ბაგრატიონი ასიე, მამა რეჯები ლომაძე. მამაჩემი გადაასახლეს 54 წელში, დედაჩემი და მე დავრჩით მარტო. 50 წელში დედა და მე წავედით კირგიზისტანში, ყაზახეთი არ იყო მაი, კირგიზისტანში. ხო და 7 დღე გზაში ვიმგზავრეთ, ბიძაჩემმა წაგვიყვანა და ჩევედით მამაჩემთან. მამასთან კი უიმენა კაი მითხარი. მამასთან შეხვედრა იყოს ყველაზე საშინელება. ყველა გადასახლება, გველები, ყველაფერი ეგერ დარჩება. ისე მეზიზღებოდა მამაჩემი. სტოლის ქვეშ შევძრებოდი და არ გამოვიდოდი. ისე არ მინდოდა, იმიტომ დედაჩემს რომ ელაპარაკებოდა და იგი და კარგად იყო, ვერ ვიტანდი. ის ხომ მიჩველი არ ვიყავი ვიღაცა. იქ წამოიო, წამოიო, ხო წაგიყვანო მაცმებს დედაჩემი და მაი ვინც ხაკაცი რომ გახლია არ წამო, ალბეთ ხოდი. ასეთი შეხვედრა მქონდა მამაჩემთან. მერე რომ გავთხოვდი, მერე ცოტა შევეჩვე, მანამდეც არ მინდოდა, ვერ ვიტანდი. აბა, ვიღაცა კაცი მეგონა. რატომ დედაჩემთან კარგად ლაპარაკება, იგი ვერ ვიტანდი. მე მარტო ვიყავი დედაჩემის ერთად. იზდებოდი მასთან, მარტო მე ვყავდი. მამაჩემი შეხვედრა ასეთი იყო. ასეთი საშინელი, არა, ძალიან ცუდი, ცუდი რამეები მახსოვს. კიდე ბავშვი ვიყავი და ბავშვებთან ვერ თობოდი, მარა ჩემი დედა ხომ ვერ გერთობოდა. ტყულა, ტყულა ესეთი წამება ლაფერში, რა ვიცი. ოთხი შვილი ყავდა, ორი გოგო, ორი ბიჭი. ორი გადასახლებაში დაიბადა, ორი აქ მე და პატარა ძმა აქ დაიბადეს. და ის ორი იქ კირგიზისტანში. დაბადება მახსოვს, მახსოვს. უი, უი, უი. სახლში მორჩა დედაჩემი. სახლში. და რომ წვავობდა, იმას უყურებდი, ის კარგად მახსოვს. ქალი ვიღაცა მოიყვანეს, მოამშობიარეს ჩემი ძმა. ცხოვრობდით იმაში სოფლად, ყაირმა, ყაირმა ერქვა. ისე ჯალალაბადსკი ობლას, ბაზარ კურგან. წყალი იყო, მდინარეები რაც ხაჩამოდიოდა პატარ-პატარა და შითლა გველები, გველები. სისინებდნენ, უი, რამდენი გველი იყო. ასე რომ დადიოდი, თოვლი რომ გათოვდება და ფეხს ჩავიჯებ ტვერში, ისე ჩავიჯებდი ფეხს. ასეთი იყო, ასეთი მტვერი იყო, მაღალი. მე მახსოვს დედაჩემი რომ ბალიშებს აბრუნებდა, ღამე რომ დავწვებოდით, ეშინოდა რომ გველი არ იყოს. ქვეშ ამაზე მეტი საშინელება რა იქნება. ხო და გაიმასიდან და აწევდა ბალიშებს ყველას და დათვალიერებდა.
იქ მამაცემ სოფლად მუშაობდა, მანქანა ყავდა რაცხა, ავტოლავ გაეწერა ზეს. ხო და ატარებდა, არ ვიცი, ისე უნაწილებდა თუ ყიდდა, პროდუქტები ქონდა და ანაწილებდა. ვისწავლე ისე კირკიზული, რომ სკოლაში იქ შევედი. არ ვიცი, მე კარგად ვსწავლობდი, ყველას უყვარდი, მასწავლებლებს ყველას. სკოლაში რომ შევედი, მაგი არ მახსოვს, მაგრამ მასწავლებლები რომ მე ყველა მოსწავლეს ისერი გუსინჯე, თმებში ტილი არ ქონდეს, გუსინჯე რომ მეუბნებოდნენ, ეს კარგად მახსოვს, ასე თოვლს მოუკუშავდი ასე და ბინძური კისერი ვისაც ექნებოდა, ასე გუხეხავდი. აი კარგად მახსოვს. და კარგად სწავლობდი, მეოთხეში რომ გადავედი, უკვე აქეთ წამოვედით. სახლი დაგხვდა ჩვენი სახლი, იმიტომ ბიძაჩემები პატრონობდნენ, დედაჩემის ძმები. ხო და ბებეწარის სახლი ჰქონდა, მე ააშენა მამაჩემმა. ორსართულიანი დიდი სახლი. რა ვიცი მე, რაზე გაასახლენ, არაფერი არ დუშავებიან, არაფერი. მამაჩემი სულ რესტორანში მუშაობდა. ტექნიკუმი ჰქონდა იქ მწვანე კონცხის დამთავრებული და დედაჩემი დიასახლისი იყო. მომისმენია ის, რომ წინაპრები, ესე იგი, წინაპრები თურქეთიდან იყვნენ. ბაბუა იქ იყო დაბადებული, ხო? და მამაჩემი თურქეთში სულ ნატრობდა წასავს და არც იყო ნამყოფი. ისე მოკვდა, არც იყო ნამყოფი. ამის არაფერი უნდა გადაასახო, რომ მამა თუ იქ დაბადებული იყო და რა ვიცი, ვერ წარმომიდგენია. აგი ვიცი კარგად. ხო, ამის გულიზა. რა ვიცი, ბერიას ამბობდა ჩემი დედა. ბერია მაიმოსას მოვე. რა ვიცი, სტალინზეც ამბობდა, ხო? რას ამბობდა სტალინზე? Ну, маген макнено ეს ყველაფერი, მაგრამ ბერიას უფრო ადანაშავლებდა. იმან მუტანა რაც ამბობიო, იმან იგი ქნავ, რა ვიცი, ასე იცოდა თქმა რა. მე არ ვიცი ახლა სტალინზე. რა ვიცი, მე ვერაფერს ვერ ფიქრობ. მე არ ვიცი. მე არ ვიცი, მაგრამ დედაჩემს რომ არ უყვარდა, ვიცი. ხო? არ უყვარდა. დედაჩემი იყო ჯიანჭველაზე ფეხს რომ არ ადგამს ისეთი ქალი. გვარიც ხელს უწყობს ისეთი იყო. და ძიძარ ოჯახში გაზრდილი კაი და ძალიან ძულდა და იმას რომ ძულდა, ესე იგი არა მაი კაი კაცი. მე ასე ვწლი.